აი, ხომ იცით ის მომენტი Instagram-ზე რომ ნახავ must visit ადგილს და ფიქრობ, აუ მეც მინდა, ხო და აგერ ვარ ბარსელონაში გრან ხავიადერის წინ. ვერ გავითვალისწინე რომ must visit-თან ერთად must stand in rain for 2 hours მოყვებოდა. გარეთ ისეთი ამინდია, კატები და ძაღლები ცვივა. მე კი ვდგავარ და ვფიქრობ, ნეტავ რა არის ამ 150 წლის კაფეში ასეთი? მოკლედ 150 წელია აქ არიან. სანამ ჩვენთან თბილისობას მოიგონებდნენ, ესენი უკვე შოკოლადს ადუღებდნენ. ხო და აი ისიც ესპანური საინჟინრო ხელოვნების მწვერვალი. ო, ეს არის ზეთში კარგად ნაბანავები ხრაშუნაც ომის ნაჭრები, რომელსაც ზემოდან იმდენ შაქარს აყრიან, რომ კბილების ექიმი შორიდანვე გიგზავნით ინვოის. ამას ემატება შოკოლადი, იმდენად სქელი და მძიმე, რომ მასში ჩაგდებული ჩუროსი შეიძლება საერთოდ ვეღარ ამოათრიოთ. მოკლედ, როგორც კატალანები იტყოდნენ, la gana fa cuinar, pero la set fa caminar. შიმშილი გაიძულებს საჭმლის მომზადებას, მაგრამ წურვილი სიარულსო. მოკლედ, თუ წვიმაში დასველება და შოკოლადში დახვრჩობა გინდათ, აქ უნდა მოხვიდეთ.